სალამებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ელენე, ამჯერად დაგევლენით Brookhaven-ის ვიდეოთი. დღეს მე ვინც შემხვდება უნდა გავქურდო. შევეცდები რომ მოვახერხო, იმიტომ რომ მინდა რომ გავქურდო <laughs> და იმედი სახალხო ვიდეო გამოვა. ზოგადად სხვა რაღაც მოქმედებები შევასრულო, დამიწერეთ კომენტარებში რა მოქმედებები შევასრულო ხოლმე და Brookhaven-ი აუცილებლად გადავიღებ. ხო და მოკლედ მოდით პირველ რიგში. ხო და მოკლედ მოდით დავიწყოთ. ეხლა ცოტა მიჭირავს, იმიტომ ტელეფონში ვარ ისევ და wait. Wait, ის არ მივაქცეთ ყურადღება, თორე ძალიან ამესკინები ვიცი, მაგრამ მოდი ხა არ მივაქცეთ უბრალოდ ყურადღება. შევიდეთ, მოკლედ არსად უბრალოდ დავაკვირდეთ სახლებს და ჩვენ უნდა შევიბაროთ. აი ერთი სახლი აქ ვიღაც ადამიანს, ხო და ავი ძლივს გამომიჩნდა. მე ხო და მაინტერესებს ეხა მოდის გამომიჩნეს ამ ნიმშებს რომ ავიღო საწოლ და მოკლედ მეგობრებო რაღაცები გამიხსნა ხო და ეხა ჩვენ გვჭირდება მხოლოდ ისეთი ნივთები რომლებიც დაგვეხმარება ეგრე რომ ვთქვათ გაძარცვაში. ყუმბარა თუ რაღაცა საფეთქებელი რითაც მთლიან სამუშაოს შევასრულებ და ხო საწოლიც რა თქმა უნდა აუცილებელი. მე პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ რომ კი არა და უნდა გაგვიმართლოს რომ სახლში არ იქნება, იმიტომ რომ მერე დაგვიბლოკავს და არ გვაწყობს დაბლოკვა. მოდი ავიღოთ იარაღიც. ოკეი, იყოს იარაღი. გოგოს იარაღებიც არ, მაგრამ მე იარაღი ვერ ავიღე. არა აქვს ჩემთვის მნიშვნელობა რომელ იარაღს ავიღე, მთავარია იყოს იარაღი. ხო შევიდი ხარ, საიდან უნდა შევიდი? აზზე არ ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისინი აქ. What the მოკლედ წავიდეთ აქედან. და მე მგონი ამან დამბლოკა თუ რა არის, ვერ გავიგე. ეს უნდა დავდგათ აი აქ. საერთოდ მოდი აქ შევიდეთ. ვაიმე. აქ შევედი, მაგრამ აქ არაფერი არაა და რა მინდა კაცო. შევედით აქ. გაღებულია კარები, ანუ? ანუ კარები აქ გაღებული, ის მინდა გითხრა და ანუ მე კიდე ვაღებდი თუ ანუ ამ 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 არ დამბლოკოს კაცო, მინდა რომ გავძარცვო. არ დამბლოკოს, არა, არა. უნდა მოვასწრო, რომ არ დამბლოკოს. აი უკვე მიახლოებული ვიყავი და დამბლოკა თუ რა არის, არ ვიცი. მოკლედ წავალთ ისევ, რა თქმა უნდა, ისევ არ დავნებდებით ამ სახლს, უკვე მესამე ჯერ შევდივარ. ხო არა, დაკეტილი არ არის, დაკეტილი ძალიან გვაწყობს. შევედით. აქ იყო ხო თუ არ ვცდები? არა, აქ არ იყო. დამავიწყდა ელენე რა. რა ბოტი ხარ ელენე? არ აქვთ ხო? ისევ ხო ხო დავიწყე მეგობრებო. ხო, no wait. ხო, ეხლა გადავწყვიტე ისეთ სახლებში შევიდე, ვისაც აქვს ღია კარები, იმიტომ რომ და ვისთანაც არ არის რა თქმა უნდა პატრონი, იმიტომ რომ ან ძალიან ის იქნა რა ქვია. ყოფილა შინით პატრონი და ძალიან ცუდად მოიქეცი, ხო და ეხლა ეს რო გაქრება ეს ადამიანი ვუთვალთვალე ამჯერად. რო გაქრება მოვიმარაგებ ეხლა მე ნივთებს, ისეთებს რომლებიც მე ჭირდება. აი მაგალითად, რატო გავაქრე საერთოდ რა მინდოდა არ ვიცი. არ მკითხოთ რატო გავაქრე. მაგრამ მინდა რომ ეხლა ავიღოთ ესეთი ნივთები. ხო ეს მინდა და ხო თქმა უნდა პირველ რიგში ის სახლები მინდა რომ აი საწოლი ძრომიალი არ დამჭირდეს ხო და რა ვიცი საწოლი მეც ავიღო, ავიღო, კაი. წავიდეთ ხა იმ სახლში, ვერ წავიდე აქამდე. What? უი, ისვის არა არ გვინდა, მოდი. მაგრამ მეტი არ არის მეტი სახლები. კაი, მოდი აქ წავიდეთ. Hi guys. წავიდეთ, გავიქცეთ. ამის სახლი არ არის მგონი ეს. თქმა დავდგათ. იმიტომ დაგვჭირდა. კაი, არა, მე არ დამბლოკოს რა თუ შეიძლება. Wait. მოკლედ მეგობრებო, ეხლა წავალ ვინმესთან, დავადგები იარაღით და გამოიწევეთ არხი, თქო უნდა ვუთხრა. Subscribe my channel. მეგობრებო, დაინახეთ ხო როგორ გამომაგდეს აქედან. ვაიმე. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო სულ ჩემი ვიდეო, თუ მოგეწონათ, აუცილებლად დამილაიქეთ და დაასრულებთ, მალე ავალ 900 გამომწერზე და მალე მექნება გათამაშება. ძალიან მიხარია მოკლედ გათამაშება რომ მექნება და ხვალ ალბათ ჩავატარებ გათამაშებას, იმიტომ რომ ხვალვე ავალ 900 გამომწერზე ისე ახლოს ვარ. ხო და აუცილებლად დამიმატეთ, დრო გაქვთ ჯერ კიდევ დრო გაქვთ. ხო და მოკლედ subscribe my channel. Bye bye.